მე ვარ ალექსანდრე ქავთარაძე, დავიბადე თბილისში. ბებია ჩემი იყო უდიური თემის წარმომადგენელი და ბავშვობიდან მესმოდა უდიური თემის შესახებ სახლში, თან უდიურენაზე საუბრობდნენ ბებია ჩემი და დედა ჩემი და ამანაც განაპირობა გარკვეულწილად ჩემი ინტერესი ამ თემის მიმართ. აქ გვაქვს სკულპტურა ჩვენი სოფლის დამაარსებლის, რომელმაც 1922 წელს გადმოიყვანა უდიები დღევანდელი აზერბაიჯანიდან. ზინობიანში 1928 წელს შეეწირა საბჭოთა რეპრესიებს. დახვრიტეს ის 1928 წელს და რა თქმა უნდა, როგორც სხვა დახვრეტილების შემთხვევაში, საფლავი არ გვაქვს მისი და ამიტომ დიდი ხანი უნდოდა სოფელში, რომ დამდგარიყო ეს ყოფილიყო რაღაც სკულპტურა და ჩვენ მოვაბით რაღაცნაირად თავი კამპანია დავიწყეთ 1-2 წლის წინ და 16 ოქტომბერს მისი დახვრეტის დღე არის ეს, მისი დახვრეტის ოქმის მიხედვით გავხსენით საზეიმოდ ეს სკულპტურა, უამრავი ჩვენი მეგობარი იყო და ამაში მონაწილეობა. ჩემთვის პირადადაც ყველაფერთან ერთად ის, რომ უდიურთან თემთან კავშირში იყო ეს მომენტიც, იყო მნიშვნელოვანი და ისიც, რომ ემოციურადაც ჩემთვის, იმიტომ რომ ზინობი იყო ბებია ჩემის ბიძა. ზაგ წარწერა გვაქვს ქართულად და ზემოთ გვაქვს გამოყენებული კავკასიის ალბანური დამწერლობა, რადგან უდიები ითვლებიან კავკასიის ალბანელთა შთამომავლებად. ეს სახელმწიფო არსებობდა ძირითადად დღევანდელი აზერბაიჯანის ტერიტორიაზე მე-9 საუკუნემდე დაახლოებით. კულტურულად ძალიან გავდამ თავის მეზობელ სახელმწიფოებს, ქართლის სამეფოს, სომხეთს და უბრალოდ ჩამოიშალა მე-9 საუკუნეში და ეს უდიები გადარჩნენ, შეინარჩუნეს მათ ნაწილმა ყოველ შემთხვევაში შეინარჩუნეს თავის იდენტობა და თავის დამწერლობაც ჰქონდათ ადრე. და ეს სიმბოლურად გამოვიყენეთ აქ და მისი სახელი აწერია, ზინობი აწერია კავკასიის ალბანური დამწერლობით. ჯამში სოფელ ზინობიანში და მის მიღმაც, იმიტომ რომ ბევრი წასულია დიდ ქალაქებში და სხვაგან, უდიების საერთო რაოდენობა ალბათ არ შეადგენს 500-ზე მეტ ადამიანს საქართველოში. ამიტომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მცირერიცხოვანი თემი დღეს. თან აქ ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ უდიების დიდი ნაწილი, მათ შორის სამ სოფელშიც, დღესდღეობით ახალი თაობა განსაკუთრებით არიან შერეული ოჯახებიდან, ქართულ უდიური ოჯახებიდან. ამან ასევე გავლენა იქონია ენაზეც, უდიურ ენაზეც და მის შენარჩუნებაზე, იმიტომ რომ სახლებში ძირითადად უკვე სალაპარაკო ენა გახდა ქართული და ამიტომ უდიური ენა სერიოზული საფრთხის წინაშე დგას. ზოგადად მსოფლიოშიც UNESCO-ს მიერ არის ეს აღიარებული, მაგრამ საქართველოშიც აი ზუსტად ამ ამბის გამო, რომ შერეული ოჯახებია ბევრი და სახლშიც იშვიათად საუბრობენ უკვე უდიურ ენაზე. ეხა ნახე ირაკლი და ჩამოდიო, გამოიარე გნახეო და მეთქი აბა გნახავთ თქო ეს სტუმრები რო წავლენ. ეხა ბავშვებისთვისაც ბიბლიოთეკიდან უნდა ჩამოიტანონ რაღაც ბიბლიოთეკისთვის წიგნები და ანასტასიამ ასან ერთად უნავიდე თუ რაღაც. კი, ხო, რაღაც წიგნები და თან წიგნები. რა ვიცი, თქვენ როგორ ახართ აბა? ერთე გოგინ ბაკალე, ბაკალინე ნიჩნეცნო, საინაყატან ბიხალე. ეთერშელა ეზი როგუ. ოდაპირო თუ ჩამოვიდნენ, ჩვენ გვაქვს აი საგაზეთო ცნობები მაშინდელი და ქართული საზოგადოების საკმაო ნაწილი და გარკვეული სეგმენტები პირიქით დიდი სიხარულით დახვდნენ უდიებს და მაშინ შეიქმნა ქართველ უდინთა დამხმარე საზოგადოება, ესე ერქვა და აი ამ საზოგადოების გამგეობაში შედიოდნენ მაგალითად ისეთ ხალხი, როგორც ივანე ჯავახიშვილი იყო მაგალითად. ამიტომ დიდი ინტერესი იყო საერთოდ უდიების მიმართ, აღიქმებოდნენ როგორც მონათესავე ხალხად. იმიტომ რომ იყო კულტურული მსგავსება, იყო ენობრივი სხვაობა, მაგრამ კულტურული მსგავსება იყო სერიოზული. ასევე ის ფაქტორიც იყო, რომ უდიების ნაწილი, იქ დიდი ნაწილი იყო მართმაიდებლები, როგორც აღნიშნე და ამიტომ ეს მომენტიც, რა თქმა უნდა, მის მიხედვით უკვე საბჭოთა კავშირის პირველი წლები იყო, გარკვეულწილად აი ამ კულტურულ მსგავსებას მაინც ხას უსვამდა. თუმცა იყო პრობლემები, რა თქმა უნდა, საბჭოთა პერიოდშივე ცნობადობის კუთხით მალევე. ცოტა პერიოდი რო გავიდა, რამდენიმე აწრეული ცნობადობის კუთხით, ბევრმა არიცოდა საერთოდ უდიები ვინ იყვნენ. თემშიც დაკარგული იყო გარკვეულწილად ამაზე ცოდნა, ისტორიისა, ხო, კავკასიის ალბანეთზე, კავკასიის ალბანეთში შთამომავლები რომ იყვნენ და ამიტომ ეს ქმნიდა გარკვეულ პრობლემებს. ბოლო წლებში ვითარება შეიცვალა საგრძნობლად. უნდა ეს უნდა აღვნიშნოთ აუცილებლად, იმიტომ რომ
დავიწყეთ ნეონელ ახალგაზრდებთან ერთად აქ რაღაც აქტივობები ჩვენ. ხო, ეს კულტურის დადგმით დავიწყეთ რეალურად, ეს იყო პირველი დიდი ნაბიჯი, მაგრამ ბევრი სხვა აქტივობა ქონდა, კულტურულ საგანმანათლებლო აქტივობები ზინობიანშიც და თბილისშიც და სხვა ადგილებშიც და ერთ-ერთი მთავარი მიზანი ჩვენი იყო, რომ ცნობადობა ამაღლებულიყო უდიური თემის შესახებ და უფრო მეტ ადამიანს გაეგო უდიების შესახებ, მათი კულტურისა და ისტორიის შესახებ. ჰაუს ადგილობრივები ძირითადად სოფლის მეურნეობით ირჩენენ, როგორც წესი ზოგი მიდის სამუშაოდ სხვაგანაც, რა თქმა უნდა, და დიდ ქალაქებშიც არის გადინება, გადასვლა თბილისში, რუსთავში, მაგრამ ადგილზე ვინც არის, სოფლის მეურნეობა არის ერთ-ერთი მთავარი საქმიანობა. რა თქმა უნდა, ეს რაღაც სოციალური პრობლემები, ეკონომიკური პრობლემები არის ყველა რეგიონში ალბათ, ხო, სადაც ჩავალთ, მაგრამ აი მთავარი ამბავი რაც არის აქ ზინობიანშიც, რომ საქართველოში მთელი უდიური თემი ფაქტობრივად კონცენტრირებულია ამ ერთ სოფელში. ანუ აქ თუ არის, ესე იგი, და იქნება სერიოზული სოციოეკონომიკური პრობლემები და სოფელი დაიცლება ამის გამო და ხალხი წავა სხვაგან სამუშაოს საძებნელად, ჩათვალეთ, რომ საქართველოს უდიური თემი, როგორც ესეთი ცალკე თემი, აღარ იარსებებს. ძალიან, ძალიან გაუჭირდებათ ახალგაზრდებსაც, მომავალთაობას, რომ დაინახონ პერსპექტივა აქ დარჩენის. ამიტომ ჩვენ ერთ-ერთი მიმართულება ასევე რაც გვინდა რომ იყოს აქ, რა თქმა უნდა, არის ტურიზმი რეალურად. აქ გაიხსნა საოჯახო სასტუმრო, უკვე ადგილზე აქ აპითერაპიის კოტეჯები. რა ვიცი, არის რაღაცა მზაობა, მე ვიტყოდი აქ ადგილზეც, რომ ნაწილობრივ აი ამ ტურიზმის მიმართულებითაც მოხდეს რაღაცნაირად განვითარება და მუზეუმი არის, რა თქმა უნდა, და ბევრი ადგილი გარშემო სანახავი ბუნების კუთხითაც თუნდაც, და იმედი გვაქვს, რომ ამ მიმართულებითაც შევძლებთ რამენად რომ ხელი შევუწყოთ აქ ჩვენ სოფელს და თემს, რომ ეს მიმართულებაც განვითარდეს, რომ რაღაცნაირად დივერსიფიკაცია მოხდეს შემოსავლებისა, გამრავალფეროვანი, რომ მარტო ერთ რამეზე არ იყოს სიტყვაზე ადამიანი და ოჯახი დამოკიდებული.